ქალაქ გურჯაანში საბავშვო სკვერები და სავარჯიშო სივრცე მოეწყო. პროექტებზე 161,000 ლარზე მეტი დაიხარჯა. დასრულებული სამუშაოები დღეს მუნიციპალიტეტის მერმა გიორგი მაჭავარიანმა მოადგილესთან და ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელთან ერთად დაათვალიერა. დღეს ჩვენ მოვინახულეთ ქალაქ გურჯაანში გაშენებული ბავშვთა გასართობი სივრცეები, რომელიც მდებარეობს ქალაქ გურჯაანში ჭავჭავაძის ქუჩაზე, რომელიც დაფინანსდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან და 44,000 ლარამდე შეადგინა ჯამურმა ღირებულებამ. ასევე გაშენდა ბავშვთა გასართობი სივრცე ქალაქ გურჯაანში ბარათაშვილის ქუჩაზე, რომელიც მოქალაქეთა ჩართულობის სპეციალური პროგრამით დაფინანსდა და 42,000 ლარამდე შეადგინა ჯამურმა ღირებულებამ. ასევე ქალაქ გურჯაანში გურამიშვილის ქუჩაზე გაშენდა სავარჯიშო სივრცე და მინი მოედანი, რომელიც დაფინანსდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან და 76,000 ლარამდე შეადგინა ჯამურმა ღირებულებამ. ძალიან კარგი ის გაკეთდა. უზომოდ ბავშვებისთვის ძალიან გვინდოდა ამის გაკეთება. ჩვენ არ გვქონდა იმის საშუალება, რომ წაგვეყვანა ან პარკის თავში, ან ის სხვაგან, რომ ბავშვები გართობებული იყვნენ, მაგრამ აი აქ რო გაკეთდა მთელი ეს ჩვენი უბანი, უბანიც არა, ზემოთ ფალიაშვილის ქუჩა გინდა თუ რა გინდა, ყველა მთელი ბავშვები მოდიან და კარგად ერთობიან. მშობლებიც კმაყოფილები ვართ ამით, რომ ჩვენი შვილები ასეთ სკვერში თამაშობენ და ასეთნაირად ერთობიან. ძალიან კარგია.